То პირდაპირ დავიწყებ იმ საკითხებით, რომელიც ეხება საარჩევნო სისტემას. Მოკლედ გეტყვით, რომ ის საარჩევნო სისტემა, რომელიც ჩვენ გვაქვს, ვერ უძლებს ვერანაირ დემოკრატიულ სტანდარტს, იმიტომ რომ არის პარალელური სისტემა, რომელსაც აქვს სრულიად მახინჯი მაჟორიტარული სისტემა, მიბმული პროპორციულ სისტემასთან ერთად, რომელიც გამოირჩევა ბევრი სისუსტით. მათ შორის პირველი, რაც ყველაზე უფრო გავრცელებული ამ კრიტიკას შორის, ეს არის საარჩევნო ოლქების არათანაზმადობა. ანუ მაგალითისთვის ქუთაისის ოლქი, რომელიც დაახლოებით 27-ჯერ არის, მე მგონი, ყაზბეგზე დიდი. ყაზბეგს ამით არაფერი ეწყინება, მაგრამ თანაბრად არიან წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში, მაშინ როდესაც ყაზბეგს ყავს მხოლოდ 5800 ამორჩეული დაახლოებით. ანუ 27-ჯერ უფრო ნაკლები წონა აქვს მაგალითისთვის ქუთაისის წარმომადგენელს, ვიდრე ამ შემთხვევაში ყაზბეგისას. ხო, ამორჩევას ამ შემთხვევაში შესაბამისად წარმოდგენილიც ნაკლებად არის. ეს სისტემა ასევე ხელს უშლის მრავალპარტიულ წარმომადგენლობას პარლამენტში. იმიტომ რომ პარტიებს არ ეძლევა თანაბარ კონკურენციაში შევიდნენ მართველ პარტიასთან, ვინაიდან ბრძოლა არის ერთადერთი გადამწყვეტი მანდატისთვის და როგორც წესი მართველ პარტიას ბევრად მეტი შესაძლებლობა აქვს სრულმკეთილ სინდისიერი იყოს ამარჩენებში, ვიდრე არასაპარლამენტო პარტიას და განსაკუთრებით იმ პარტიებს, რომელიც შეიძლება საყოველთაო პოპულარობით არ გამოირჩეოდნენ და მომცრო ზომის ამორჩეულთა რაოდენობა ჰქონდათ. ამიტომაც ეს სისტემა ამ მიმართულებით ვერ აკმაყოფილებს ამ სტანდარტს. ასევე არის ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც არის ამ მრჩეველთა ხმების დიდი რაოდენობის სრულიად უსამართლოდ დაკარგვა. მაგალითად, მაჟორიტარული არჩევნების საკმარისია, რომ გამარჯვებულმა კანდიდატმა დააგროს 30%-ზე მეტი ხმა და ამავდროულად სხვა კანდიდატს აჯობოს. ამ შემთხვევაში ჩვენ არა მარტო თეორიულად, როგორც ვთქვა, 30 რჩება 70, არამედ რეალობაშიც, როდესაც ვაკეთებდი ანალიზს, უმრავლეს შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ ამ მრჩეველთა უმრავლესობის ხმები დაიკარგა. იმიტომ რომ ხშირია შემთხვევები, სადაც კანდიდატი გამარჯვებულად გამოცხადდა 38%-ით, 41%-ით, 50-ით შეიძლება სიმბოლურიცა, 47%-ით. ამ შემთხვევაში ამ მრჩეველთა უმრავლესობა აღმოჩნდა, რომ სახლში გაბრუნდა საკუთარი წარმომადგენლის გარეშე. ამიტომაც ვფიქრობთ, რომ ეს სისტემა არის შესაძლებელი და ის პროპორციული ნაწილი, რომელიც ამ პარალელურ სისტემას ახლავს 77 დეპუტატით, საერთო ჯამში ამ 150 მანდატიან პარლამენტში ვერ აბალანსებს მოსახლეობის ნებას პროპორციულად ასახონ საკუთარი წარმომადგენლობა პარლამენტში. ჩვენი მოსაზრებით, ამაზე არაერთხელ გქონია პარტიის სხვადასხვა დონეზე მსჯელობა, საუკეთესო ვარიანტად იმის გათვალისწინებით, თუ სად იმყოფ საქართველო, ერთის მხრივ დემოკრატიის ხარისხით, მეორეს მხრივ მოქალაქეთა საზოგადოებრივ და პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართულობით და მეოთხის მხრივ ტექნოლოგიური თვალსაზრისით, ალბათ ყველაზე უფრო მიზანშეწონილი იქნება მივიღოთ სისტემა, რომელსაც ეწოდება რეგიონ პროპორციული სისტემა. ეს არის ჩვეულებრივი პარტიული სიები, ერთადერთი იმ განსხვავებით, რომ ამ შემთხვევაში პარტიული სია დგება არა ერთიანად ეროვნული მასშტაბით, არამედ რეგიონების მიხედვით. რეგიონი ამ შემთხვევაში პირობითია, ეს არის საარჩევნო ოლქი, რომელიც შედგება მრავალი მანდატისგან, მაგალითად შეიძლება, ალბათ მინიმუმ ყველაზე უფრო შეიძლება იყოს 3-ზე ნაკლები, ალბათ გამორიცხული აქ. და სასურველია, რომ რაც შეიძლება უფრო მრავალმანდატიანი იყოს იმისთვის, რომ წარმომადგენლობა მეტად მიღწევადი იყოს და ბუნებრივი ბარიერი იყოს დაბალი. ამ შემთხვევაში საქართველო შეიძლება დაიყოს ერთის რეგიონებად, მაგალითად იმერეთის რეგიონს ყავდეს საკუთარი სია და ამორჩეველი ხმასაძლებს პარტიას და იმის მიხედვით, თუ რამე იყო პარტია მარჩენებში, შესაბამისი მანდატებიც ამ სიაში განაწილდება სათანადოდ. ამ სისტემის ერთ-ერთი ვარიანტი გამოიყენება ესპანეთის ქვედა პალატაში, სადაც ისინი ირჩევენ
წარმოადგენლებს მთელი ქვეყნის მასშტაბით, სწორედ რეგიონებით ესპანეთი მოგესწრებათ არის რეგიონული უნიტარული სახელმწიფო და რაღაცა მსგავსებები ნაგონ ჩვენ გვაქვს ამ მართულები და იგივე კონსტიტუციურ მოდელებზე, როდესაც არის საუბარი მართვის და ადმინისტრების, აქაც გვექნება რაღაცები გასათვალისწინებელი. დადებითი ასპექტები, რაც ამ სისტემას ახასიათებს, საკმაოდ ბევრია. უარყოფითებიც აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ შემთხვევაში მე უფრო მნიშვნელოვანი მიმაჩნია გითხრათ ის დადებითი ფაქტორები, რაც მას აქვს, არის ამ ორჩეულთა ხმების სამართლიანად გადანაწილება. ანუ პარტია, რომელიც მონაწილეობს არჩევნებში, არ რჩება უმანდატოდ, თუ მან მიიღო ამ ორჩევლის ნდობა, თუნდაც მინიმალური ხარისხიც, რაც საკმარისი იქნება იმ სიაში ერთი მანდატის მოსაპოვებლად. შესაბამისად, წარმომადგენლობისთვის უკეთესია. და საკუთარი ხარდაჭერის შესაბამისად, მაგალითად ჩვენ პარტიაზე რომ ვიგულისხმოთ, შეიძლება მომავალ არჩევნებში ჩვენ არ აგვაქვს იმისი განცდა, რომ ჩვენ ვართ არჩევნების მომგები ეროვნული მასშტაბით, თუმცა გვაქვს განცდა, რომ ბევრად უკეთესი წარმომადგენლობით შეგვიძლია მოსვლა, ვიდრე დღეს ვართ. იმიტომ რომ გვაქვს ხარდაჭერა და თუ იქნება სისტემა ისეთი, რომ ჩვენ პარტია რახმასაც მივიღებთ, ეს ხმა ჩაგვეთვლება და გარდაისახება სამართლიანად მანდატში, მაშინ ალბათ უფრო მეტად ვიქნებით წარმოადგენილი. არა მარტო რესპუბლიკურ პარტიას ეხება ეს, არამედ სხვა, ვთქვათ, დემოკრატიულ პარტიებსაც, რომელსაც ექნებათ არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა. ძლიერი მრავალპარტიული პოლიტიკური სისტემის ფორმირებას უწყობს ხელს, ვინაიდან ამ შემთხვევაში უკვე წინაფონზე გამოდის პარტიული პოლიტიკა და არა ინდივიდუალური, ვთქვათ, პოლიტიკოსი, ამ სახეს დავარქვი მათ შორის იმ ადამიანებს, რომელსაც ბიზნესიდან პირდაპირ პოლიტიკაში მოდიან, არ გულისხმობ ამ შემთხვევაში რაღაც განსაკუთრებით ზედაეშოს, ამ იგივე ადგილობრივ დონეზე და არ უნდათ გაერთიანება პარტიაში, არამედ ისინი ემიჯნებიან პარტიას, თითქოს რაღაცა უცნაური და არასასურველი მოვლენა პოლიტიკურ ცხოვრებაში და მათ სურთ საკუთარი სახელით მიაღწიონ წარმატებას. ასეთ შემთხვევაში ისინი თავისუფალი არიან ასევე იმ პოლიტიკური ხედვების გატარებისგანაც. ამიტომაც თუ პარტიული პოლიტიკა გამოდის წინაპლანზე, ძლიერდება შესაბამისად პარტიული წარმომადგენლობაც, პარტიული იდეოლოგიები უფრო მეტად გარჩევადი ხდება, ვინაიდან პარტიები ეჯიბრებიან და შესაბამისად უნდა დაუმტკიცონ ამ ორჩეულს თუ ვინ რა პოლიტიკური შეხედულების არის და მეტი შესაძლებლობა ეძლევათ ლიდერებს, ადგილობრივ ლიდერებს მათ შორის, გამოვიდნენ პოლიტიკურ ასპარეზზე და დაიმკვიდრონ თავი, რაც ცხადია, რომ სახელმწიფოს დემოკრატიზაციის ერთ-ერთი მთავარი საფუძველია. პატარა პარტიებს მანდატების მეტი მოპოვის მეტი შესაძლებლობა აქვთ. ეს ნაწილობრივ ახსენით კიდეც, იმიტომ რომ მაგალითისთვის თუ პარტია საკუთარი განსაკუთრებით ვთქვათ მაჟორიტარულში ძლიერი კანდიდატით მიიღებდა 53%, მაგრამ აი აღმოჩნდა მართველი პარტია, რომელმაც მოაგრო 48%. ამ შემთხვევაში ეს 53% ამ პარტიამ ძალიან დიდი შრომის ფასად მიიღო, მაგრამ მისი კანდიდატი დამარცხებული აღმოჩნდა. ეს რომ გადმოვთარგმნოთ იმ სისტემაში, რომელსაც გთავაზობთ, გამოვა ისე, რომ რესპუბლიკური პარტია თუ მიიღებს ამ კონკრეტულ რეგიონში 53%, მას ექნება ამ სიაში მანდატების 53%. ეს როგორც წესი მინიმუმ ერთი მანდატი მაინც იქნება, ხო? შესაბამისად, პარტიებს ამ სისტემით აქვთ მეტი შესაძლებლობა მოიპოვონ მანდატი. და მე ვიტყოდი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სახელმწიფოსთვის კიდევ რაც არის, ეს სისტემა ასევე იძლევა უფრო სტაბილური სახელმწიფო პოლიტიკის ფუნქციონირების შესაძლებლობას. ირაკლი დრო. კი ბატონო. მალე მომთავრებ. ვინაიდან კონკურენციაში შესული პარტიები საკუთარი პოლიტიკით უფრო ჩამოყალიბებულები ხდებიან და მათი პოლიტიკა უფრო მეტად სტაბილური და განჭრეტადი ხდება. ვინაიდან თუ სცენაზეა მხოლოდ პოლიტიკური პარტიების არჩევანი, ჩვენ ფიქრობთ, რომელი პარტია უფრო მოსაწონია ამ არჩევლისთვის თუ მეორე ამ არჩევლისთვის, ამისთვის როგორც ბიზნესში პარტია ქმნის პროდუქტს. და ეს პროდუქტი ხდება უფრო დახვეწილი, უფრო განჭრდატადი ამ არჩევლისთვის, ამას გვაჩვენებს დასავლეთის დემოკრატიები,
და ის ცვლილებები, აი მაგალითად ნახსენები იყო შვედეთი, სწორედაც რომ ნაკლებად კინეული გადასატანი ხდება მათ შორის სამთავრობო ცვლილებებით, ვიდრე ამ ვითარებაში, როდესაც ჩვენ არ ვიცით რა ხდება მაშინ, როდესაც იცვლება მთავრობა და არის შფოთი. მათ შორის არ ვიცით როგორ მოიქცევიან მაჟორიტარები, შეიძლება უფრო პირიქითაც ვიცით როგორ წესი არა დემოკრატიულ პრინციპებზე დაყრდნობით მოქმედებენ ხოლმე. ამიტომ ვფიქრობ, ეს სისტემაა ის, რაც უნდა მივიღოთ. არსებობს კიდევ ერთი სისტემა, რომელიც ვიტყოდით, რომ გაკეთილშობილებდა მოქმედ სისტემას. ეს არის შერეული პროპორციული წარმომადგენლობის სისტემა გერმანიაში მოქმედებს, სადაც მოკლედ რომ ვთქვათ, ჩვენი პარალელური მსგავსად, სადაც პარტიის მაჟორიტარები და წარმომადგენლები პროპორციულით იკრიბება და ჯამში იღებს წარმომადგენლობითობას იმაზე მეც, ვიდრე პარტიას ნდობა აქვს, გერმანული მოდელი გვთავაზობს პარტიის მიერ გაყვანილი მაჟორიტარები გამოაკლდება პროპორციული ხმების რაოდენობას და ჯამში პარლამენტში ის მაინც იქნება წარმოადგენილი იმდენი მანდატით, რამდენი ნდობაც მას საზოგადოება მიანიჭა პროპორციულ არჩევნებში. ერთადერთი პლუსი ამ შემთხვევაში ამას რაც აქვს, ეს არის რეგიონული წარმომადგენლობა და იმ კონკრეტულ რაიონს თუ ოლქს შესაბამისად მისი წარმომადგენელი ყავს. აი ეს არის რაც მინდოდა ამ სისტემაზე გვეთქვა.